იყო უნდა მოყვე ადელიკო ექიმებზე. მე მოყვები ამას. ანუ ექიმებს და რაც შეიძლება შენი ოჯახის წევრებს. მე ამჯერად მე. ესე იგი ეხლა ესე არ დაიწყო, ერთხელ მივედი. ერთხელ მივედი. წაიწყა. ერთხელ მივედი. ამაგისვე. ფალიაშვილზე ვარ რა, ფალიაშვილზე ვარ და ვაკეში. ეჰე. და ჩვენ მეგობარს გამოეკიდა ძაღლი. აჰა. ხედავ, გავარდავ ხედავ, იმან ამან რომ შემოირბინა. უი, უი, ძაღლი ბავშვზე რომ შეირბინა. რა ძაღლი მოგზავს მეთქი და გავხედე და ამ ძაღლმა რომ დამინახა, ხო? იფიქრა ის არისო და გამოიქცა ჩემსკენ და ანუ მივხვდი რომ აზრი არაა გაქცევას, იმიტომ რომ რაღაცა ის მაქვს რა, რომ გაურბივარ და მომსდევენ არ შემიძლია. აი, მერჩევნია რა გაძათვარ, არ მერბივარ აქვარ, ხო და? ჭეღანი ისტორიაც შეგრე მოყვა, არ გავიქეციო და პირდაპირ შევედი. ხო, და ხო და რა დავინახე რა უნდა აი ვсё განწერული ვარ, ესე შევტრიალდი და მიუშვირე რა. რა ძაღლზე ამოხტა, მიკბინა საჯდომზე და წავიდა. ტრაზე გიკვინა. მიკბინა. აუ ატყდა ერთი ამბავი იქიდან სალომეს და დაიძახის ვისთანაც ვიყავი ჩემ და ქალთან. ამოხტა. ეს რა შარემშია ხრინკი, წარმოგიდგენი. რა მოხტა? უკბინა სა არა, აუ ჩავარდა გაწამიყვანეს ინფექცია. აუ რა, უკბინა. უკბინა, რა ძაღლმა ხო იმ ძაღლს გუჩის. თან ფალიაშვილის ძაღლი. ფალიაშვილის გუჩის ძაღლმა ხო უკბინა, იმა ლეკვები რომ ყავს ხო მაგას ლეკვები ყავს უკვე და აბა რა სიზამდა ეკალო წამიყვანეთ ეგ. გაწავიდა გარჩა უკვე და აბა რა ახლა მაგი გამწარებულია გონია ლეკვებს ართმევე და მაგიტო. აუ აუ. წამიყვანეს ექიმთან. შევედი ახლა ექიმთან მივედი და ის პერიოდია რომ ძალიან გამხდარიც ვარ. აჰა. ხედა რა შევედი მაგარი. ანუ უკმაყოფილო წავიდა ძაღლი. ხო, ძაღლი წავიდა ძალიან უკმაყოფილო. ვერ მოდოკმილები. ვერა, ვერა. ჩატყდავია წინა ეშვი. ანუ მივედი და მე მეთქარი ძაღმა მიკბინა მეთქი და აცრა უნდა გამიკეთოთ მეთქი და თურმე ორი აცრა ერთი მკლავში გამიკეთა და ესე ავიწიე მაისური ავიწიე და რომ მოვიდა დედა ბიძია ამ ძვალზე რაფერ გაგიკეთო ნემსი მითხრა და რაემსი არ გინდა შენ ემსი რაგვარი ხარ მითხრა გოგუაძე ა გურული ძაღლი მომიყვანე ძაღლი ძაღლი მომიყვანე მაგასაც რა გინდა შენ ემსი კარგი და მშვენიერი გადასარევი